მოვა კაკულია 8 წლის, სწავლობ მე-3 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის მუსიკა, სიმღერა და ყალაბურთი. სწავლობ ფალიაშვილის მუსიკალურში. მუსიკაში ვარ მე-2 კლასში. სწავლობ პიანინოზე დაკვრას. პირველ კლასში მქონდა გამოცდა. უნდა გამოიცნო კაკუნი და ნოტები. მე რა უნდა მემღერა ერთი სიმღერა. მე ვიმღერე ერთ პატარა ეზო, სწავდა ორი ეზო და ორივე ერთად 6 წლის მიდიოდნენ ერთად, იპარავდნენ მაშლებს და არ ჰქონდათ რიდი არაფრის. პატარა ეზო და ორი ეზო, ორივე ერთად 6 წლის. პატარა ეზო და ორი ეზო, ორივე ერთად 6 წლის. ჩემი საყვარელი სიმღერა არის გურია. გამოხედე მას პინძელ, ჩიკაცალს ურია. გოგუნო მომიტან და რა ყოფილა გურია. პიანინოზე დაკვრის დროს ჩემთვის ძნელი არის ტაკატოები, იმიტომ რომ ჯერ უნდა გაასწორო ხელი მოამგვაროთ, მე წრაფად უნდა აწიო ხელი. ყველა ნოტი არ მისწავლია, ჯერ ბუხი და წვრილი არ მისწავლია. ახლა მაგარი პიანისტი თუ იქნებოდი, რაც დავკრავდი. მინდა კარგად უყვარდე და გქონდეს ჩემი კონცერტი. ჩემ კონცერტის ბილეთის ფასი იქნებოდა 500 ლარი. ჩემი ოჯახის წევრები იქნებოდნენ უფასო. თქვენ შემოგიშვებით 150 ლარი. სახლში მაქ ლამაზი შავი როიალი. მე მე-9 საჯაროში ცხოვრობ და როიალი ამოიტანა სკიპებით. ამოტანის დროს გაფუჭდა ხმა და ასაწყობია. ბებო დაპირებულია რომ მალე ამიწყებს. თვითონ ძველი მუსიკოსია. სოფელში ბევრს არ უყვარს, მეც ისე რა მიყვარს. ადრე მამაჩემიც უკრავდა, მაგრამ ახლა დაასრულა მუსიკალური კარიერა. იმიტომ რომ ბებო აძალებდა მამას მუსიკის სწავლას, მაგრამ ჩემი მამასთან კარგი პიანისტი არ გამოვიდა. მამას რომ ვერ ასწავლა, ბებო მე შემოეყონა. მე არ მაძალებს, ჯერ ცოტა ხანი მაძალები და 1-2 თვე მე არ მომეწონა. ჩემი აზრით მე გამოვალ კარგი პიანისტი. თან გოგო ეს მოწონ ბიჭები რომ უკრავ. შეყვარებული არ მყავს, როგორც შეიძლება მყავს. 4 წელს რომ ვიყავი, ვიცი მყავდა. ახლა მე უნდა ვიყო მაინც და მაინც 20 წელს. 20 წელს რომ ვიქნები, მე შემიძლია ყველაფერი მარტო გავაკეთო. მე ყოლება მანქანა შეყვარებული და ზაღი. ასევე მიყვარს კალაფურთი. ადრე დავდიოდი და მეორე გამოვედი. იმიტომ დრო არ ქონა მუსიკისთვის და სიმღერისთვის და ცურვისთვის. თუ ცოტა დრო მექნება, კიდევ შევარ. ჩემი საყვარელი გუნდი არის საქართველოს ნაკრები. ისე რა მიყვარს ფეხბურთი, მაგრამ კვარაცხელია ძალიან გულშემატვირო. თან ჩემსავით მეგრელია. ჩემი ჰობი არის თამაში. საყვარელი თამაში არის რობოქსი. უფრო მეტად თამაშობ ტელეფონში. მაგ ძალიან კარგი ტელეფონი, რომელიც თამაშ არ მიჭირავს. სხვა თამაშებიდან მიყვარს მელიობანა და დამალობანა. მიყვარს აპრები და ჩემი საყვარელი ზღაპარი არის წითელი ქუდა. ასევე მიყვარს ფილმები და ჩემი საყვარელი ფილმი არის ზატურა. ჩემი სკოლა ძალიან მომწონს, იმიტომ რომ სახლთან ძალიან ახლოსაა. მყავს კარგი კლასელები და მასწავლებლები. ჩემი საყვარელი საგანი არის მუსიკა. საყვარელი მასწავლებელი არის ირმა დიდიძე. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე მუსიკოსი. სახლში ცხოვრობ მე, მამა, დედა, ძმა. ჩემი ძმა არის 6 წლის და ქუია იოანე. კიდე მყავს 22 წლის ძმა, რომელიც მის სახლში ცხოვრობს. სახელი ჰქვია ლუკა. ცოლი არა, მაგრამ ყავს ლამაზი შეყვარებული. მაგრამ ჩემი ძმაც ძალიან სიმპათიურია. კიდე მინდა ყავდეს ერთი და. მამა არის ძალიან კარგი ადამიანი, რომელიც ეხმარება ყველას. არის მხიარული და ყოფილი მუსიკოსი. დედა არის ლამაზი მხიარული და შრომერი. აკეთებს გემირას საჭმელებს. ჩემი საყვარელი საჭმელი არის პიცა. მე ვარ ძალიან მხიარული, ყველას ვეხმარები როგორც შემიძლია და მე ძალიან მიყვარს მუსიკა. ჩემი აზრით ვარ სიმპათიური. ბევრი ფული მქონდეს, ბევრ ადამიანს დავეხმარებოდი. ვისაც სახლი არ აქვს, უყვიდი სახლს. ვისაც საჭმელი არ აქვს, საჭმელს. ჩემთვის ვიყიდი დიდ სუპერმარკეტს. სამოგზაუროს მინდა წავიდე ამერიკაში. წინა მონაწილეობა დამიტოვა შეკითხვა. გოგოჯობია თუ ბიჭი? ჩემი აზრით ბიჭიც ბევრი რამე შეიძლება, მაგრამ ისი გოგოჯობია. შემდეგ ბავშვს უტოვ ასეთ შეკითხვას. რა არის მეცნიერება? მეცნიერება არის იმ გაშეგიძე გახვიდე გარეთ და სიმშვიდე იყოს ზან. მე ვარ მეცნიერი ადამიანი. საქართველო იმიტომ მიყვარს, რომ ძალიან ლამაზია. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოწელეთ რჩეული თაობის არქივი.